joined us to George, because he started this process in order to know everyone that is COVID, not anymore with friends. They are not doing it anymore. They continue. Good morning. I am the rising mission business executive. My role normally is information security and cyber defense. If you don't mind, I'll do the შეხვედრაზე განიხილება სხვადასხვა სახის კიბერ სასწავლო პროექტები, რომლებიც შემდგომში შესაძლებელია იმპლემენტირებული იყოს პროექტში მონაწილე ქვეყნების საგანმანათლებლო სტრუქტურაში. კიბერ უსაფრთხოების ბიურო 2016 წლის იანვრიდან წარმოდგენილი არის ამ სამუშაო ჯგუფში, აქტიურად მონაწილეობას ღებულობდა და შესაბამისად ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს, რომ შემდგომში ჯგუფის მიერ შემუშავებული პროექტების იმპლემენტირება მოახდინოს ჩვენ საგანმანათლებლო სისტემებში. მოხარული ვარ, რომ თბილისში ვიმყოფები და მონაწილეობას ვიღებ კიბერ თავდაცვის საგანმანათლებლო და ტრენინგ პროგრამის 18 სამუშაო შეხვედრაში. ამ ეტაპზე პროექტის ფარგლებში 2019 წლის პირველ კვარტალში განსახორციელებელ ღონისძიებებთან დაკავშირებით ვრჩელობთ. ჩვენ უკვე ვუახლოვდებით პროექტის მიზანს. შევქმნით კიბერ თავდაცვის მიმართულებით ტრენინგ პროგრამა. ეს იქნება ერთგვარი საერთო საგანმანათლებლო და ტრენინგების პლატფორმა, რომელიც ხელს შეუწყობს კიბერ თავდაცვითი შესაძლებლობების ზრდას და თავს მოუყრის საგანმანათლებლო აქტივობებს ამ მიმართულებით.